გამარჯობათ, მე ვარ ირაკლი გოგორიშვილი, კლინიკა ჰელსიკორის ინტერვენციული კარდიოლოგიის განყოფილების გამგე. Intervențiul cardiologia gulis comps chareveps, rodesat, șevdivart adamiani sizdaglobshi, mivdivart gulamde, da ik vahtent, ragața squadesqua masștabis chareveps, es ikneba coronaruli arterebi, sarkvelebi, zgidebze chareva, es ari zalien saintereso dargi, shedarebit ahali dargia, sul ragaț albat 20-30 წლის, რაც განვითარდა და არის ძალიან პოპულარული. Intervențiulმა კარდიოლოგიამ ჩაანაცვლა მნიშვნელოვნად ქირურგიული ჩარევები, რადგანაც ეს პროცედურები არის ბევრად უფრო დამძოგველი, ბევრად უფრო ადვილად ასატანი პაციენტისთვის და ეფექტურობით არანაკლებია, ვიდრე თქვათ, ზოგ შემთხვევაში კი ბევრად უკეთესი ვიდრე დიდი ქირურგიული ოპერაციები. Ჩვენი ლაბორატორია ითვლება ერთ-ერთ საკმაოდ ისეთ დატვირთულ კარგ განყოფილებად, რადგანაც აქ ტარდება დიდი რაოდენობით ჩარევები საქართველოს მასშტაბით, რა თქმა უნდა. Უმეტესობა არის კორონარული ჩარევები. Ეს პრინციპი უკვე ყველა მიცის ჩვენს ქვეყანაში, ეს რაც გულისხმობს, ეს არის კორონაოგრაფიების ტენტირება. Ჩვენი კონტინგენტი არის პაციენტები, ვისაც აქვს გულისი შემიური დაავადება, სტენოკარდია, მიოკარდიუმის ინფარქტი. Ამის გარდა ვახდენთ ჩარევებს უკვე სტრუქტურულ დაზიანებებზე, ეს არის სარქველები. Უკვე საკმაოდ დიდი რაოდენობის აორტის პროტეზირება, ანუ კათეტერული, ანუ ინტერვენციული პროტეზირება გვაქვს ჩატარებული. აი ამ დაწესებულებაში რამდენიმე ათეული უკვე საკმაოდ წარმატებულად და კარგად დავიწყეთ ჩარევები მიტრალურ სარქველზე, ასევე ვახდენთ ჩარევებს ვთქვათ ვენურ სისტემაზე, მარჯვენა მხარეზე. Ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ, რომ მათ ჩამორჩეთ დღევანდელ მსოფლიო მიღწევებს, წარმატებულ ქვეყნებს.